დღეს მოვამზადოთ ძალიან მარტივი და ამავდროულად დასანაყრებელი სადილი. პასტა ფეტუჩინი, ქათმის ფილეთი. პირველ რიგში კარგად გარეცხილი ქათმის ფილე დავჭრათ კუბიკებად. გამოვიყენოთ განიერი ქვაბი ან ტაფა. ჩავაგდოთ შიგ კარაქი, შეგიძლიათ ზეთიც გამოიყენოთ. კარაქთან ერთად მე ცოტა ზეთიც დავამატებ და მოვათავსოთ დაჭრილი ფილე. თავიდან კარგად მოვურიოთ, რომ სისველი შეიშროს, დავტოვოთ შესაწვავად, დროდადრო მოვურიოთ. სანამ ქათმის ფილე იწვება, ჩვენ შეგვიძლია დანარჩენი ინგრედიენტები დავჭრათ. თქვენ კი სანამ დავჭრი, შეგიძლიათ არხი გამოიწეროთ, ვიდეოც მოიწონოთ, იმიტომ რომ ძალიან გემრიელი კერძი გელოდებათ წინ. თან აქვე შეგახსენებთ, რომ არხზე გვაქვს ქათმის ფილეთი ძალიან ბევრი რეცეპტი. დიდი ხანია ერთი კითხვა მაწუხებს და ეხლა დროით უნდა ვისარგებლო და შეგეკითხოთ. ვინც გვიყურებთ სისტემატურად და არხი არა გაქვთ გამოწერილი და ესენი ხართ ჩვენი მაყურებლის 82%, ძალიან დამავალებ თუ კომენტარში დამიწერთ რატომ არ გინდათ არხის გამოწერა. ყოველ შემთხვევაში კომენტარში ხელი მაინც დამიქნიეთ და ერთი გული გამომიგზავნეთ. მეც ხელს დაგიქნევთ და დაგაგულებთ. ასე შედგება ჩვენი ახალი მეგობრობა. ქათმის ფილე ცხიმში რომ კარგად შეწითლდება, დავამატოთ მსხვილად დაჭრილი ხახვი. თუ სურვილი გაქვთ, ხახვი წრილათაც შეგიძლიათ დაჭრათ. მსუბუქად მოვურიოთ, აქვე ვამატებთ მარილს გემოვნებით. სუნელებიდან მე ვამატებ ქათმის სუნელს, ხმელი სუნელი, პილპილი, მწარე წიწაკა დაამატეთ გემოვნებით. მე დაღერღილი წითელი წიწაკა დავამატე. მოვურიოთ და დავტოვოთ საშუალო ცეცხლზე, რომ ჩაიშუშოს ხახვის წვენში. ხახვი ცოტა რომ ჩარბილდება, დავამატე დაჭრილი ბულგარული წიწაკა. მე ორი ფერის ბულგარული დავამატე და ესენიც მსხვილად დაჭრილი. აქვე დავამატებ პაპრიკასაც, რომელიც განსაკუთრებულ გემოს და ფერს მისცემს ჩვენ კერძს. სუბუქად მოვურიოთ და მალევე ვამატებ დაჭრილ პომიდორს. პომიდორს მე კანიანად ვამატებ, სახლის შეუწამლავი პომიდორი მაქვს. თქვენ თუ გინდათ კანი გააცალეთ. რაოდენობაც განსაზღვრეთ თქვენ თვითონ. ოღონდ კარგად პომიდორიანი უნდა იყოს ჩვენი კერძი. თუ ბევრი პომიდორი არ გინდათ, შეგიძლიათ ტომატ პასტა დაამატოთ, 1 სუფრის კოვსი. დავახუროთ და დავტოვოთ ნელ ან საშუალო ცეცხლზე, რომ პომიდორი ჩაითუთქოს. სუმთლიანად უნდა ჩაიშალოს. ჩვენი კერძი უნდა მომზადდეს პომიდორის წვენში. კერძი რომ თითქმის მზად იქნება, ბოლოში ვამატებ 1-2 კბილ ნიორს, დაჭრილს ან დაჭყულს. ვამატებთ დაჭრილ მწვანილებს, მე კლასიკურად ოხრახუში, ქინძი და რეჰანი დავამატე. თქვენი გემოვნებით დაამატეთ მწვანილები, მოვურიოთ და ჩვენი კერძი უკვე მზად არის. გამოდის სასწაულად გემრიელი კერძი, რომელიც შეგიძლია მიირთვათ ნებისმიერად პურთანაც კი ან კარტოფილის პიურესთან. მე უკვე კერძი რომ ზაობას უახლოვდებოდა, წყალი შემოვდგი წინასწარ და უნდა მოვხარშო პასტა ფეტუჩინი. გადუღებულ წყალში ჩავყარე ცოტა მარილიც, რადგან ყველიც უნდა დავამატო და ჩავალაგე პასტის ეს ბუდეები. მოხარშვის დრო შეფუთვაზე აწერია და იხემძღვანელეთ თქვენ შეფუთვაზე რაც აწერია. პასტა რომ მზად იქნება, გადავწურე. ცივ წყალს ყოველთვის არ ვავლებ, დამოკიდებულია რისთვის ვამზადებ, ის კი არა და ცოტა ნახაშსაც კი ვუტოვებ ხოლმე, ესე უფრო მეგემრიელება. გადაწურული პასტა შემოვდგი ისევ ცეცხლზე და ჩავაგდე კარაქი, ძროხის შინაური კარაქი მაქვს. მე თქვენ გამოიყენეთ ის ცხიმი, რომელიც უფრო გიყვართ. კარაქი რო ჩადნა, დავამატე გახეხილი ყველი. სულგუნი ძალიან უხდება, მაგრამ დღეს მე ჩვეულებრივი ძროხის ყველი მაქვს. ჩვენი პასტა უკვე მზად არის, გადმოვდგი და ცხელ-ცხელი უნდა გადავიღოთ თეფშებზე. აქ პატარა ნიუანსია. შეგიძლიათ ეს პასტა მოათავსოთ მომზადებულ ქათმის ფილეში, გადაურიოთ და ისე მიირთვათ, თუმცა მე ასე შემოგთავაზებდით. პასტა გადავიტანეთ განიერ თეფშზე. აქ შეგიძლიათ გახეხილი სულგუნიც კიდე მოაყაროთ, ძალიან უხდება და ქათმის ფილის მომზადებული კერძი დავალაგე ზემოდან, თავისი წვენით. საოცარი, ძალიან გემრიელი და ძალიან დასანაყრებელი
სადილი გამოგვივიდა. დარწმუნებული ვარ, რომ რეცეპტი ყველას მოგეწონებათ. არ დაგავიწყდეთ ვიდეოს მოწონება და არხის გამოწერა თუ ჯერ კიდევ არ გამოგიწერიათ. მე თქვენ დროებით გემშვიდობებით, მალე ისევ შევხვდებით ძალიან საინტერესო რეცეპტებით, რადგან წინ ბარაქიანი შემოდგომა გველის და თქვენთვის საუკეთესო რეცეპტები მაქვს უკვე გადაღებული და დამუშავების პროცესშია. შეხვედრამდე და ბედნიერ დღეებს გისურვებთ.